ამ ვიდეოში ვაგრძელებთ გაცნობას Google Forms-ის ფუნქციებთან. სერიის დანარჩენ ვიდეოებს ნახავთ ამ ლინკზე და ქვემოთ ვიდეოს აღწერაში ვწავდებ. და გადავიდეთ შემდეგზე, ეს არის სკალის ტიპის კითხვები. ამ ტიპის კითხვაში თქვენ უთითებთ საიდან იწყება სკალა, შეიძლება იყოს 0-დან 1-დან და სადამდე. ხოთ იყოს 10. და შეგიძლიათ მივუთითოთ რა წერია ბოლოში სიტყვაზე. და დააჭიროთ relax-დან. შევქნათ მეორე ტიპის კითხვა, ეს არის მატრიცული ტიპის. ამ ტიპის კითხვაში რიგების მიხედვით ჩამოტვირთ კითხვებს. როცა კითხვები ეხება ერთ საკითხს. და ასე შემდეგ. ამასაც მოისურვებთ და არჩევით პასუხებს. ჩვენ ნახოთ ეს როგორ გამოიყურება. ამ შემთხვევაში სკალას აქვს ესეთი სახე, შეიძლება ერთ-ერთი მონიშნოს და მატრიცას აქვს ესეთი სახე. და აქაც შეიძლება მონიშნოს რამდენიმე პასუხი, ერთ სვეში შეიძლება რამდენიმე მონიშნოს, მაგრამ ერთ ხაზზე მხოლოდ შეიძლება ერთი პასუხი მონიშნოს. შემდეგი ტიპის კითხვა არის თარიღი. აქ შეგიძლიათ აერჩიოთ იყოს თუ არა მითითებული წელი. და საჭირო თუ არა დროის მითითება. დავაჭიროთ დან. და ვნახოთ ბოლო ეს არის დრო. ეს შეიძლება იყოს როგორც საათის ფორმატში, ისე ხანგრძლივობის ფორმატში. გავაკეთოთ ერთი ესეთი. დავაკოპიროთ. და აქ მოვნიშნოთ როგორც ხანგრძლივობა. და ვნახოთ როგორ გამოიყურება ეს კითხვები. ამ შემთხვევაში ეს არის თარიღი, სადაც აქედან რომ ჩამოშლის, შეიძლება აერჩიოს თავიდან წელი, შემდეგ თვე და რიცხვი. და აქ დაწეროს საათი და წუთები. აქ კითხვა ითხოვს მარტო საათის მითითებას და შემდეგი ტიპის კითხვაში ეს არის ხანგრძლივობა საათების მიხედვით. თქვა, თუ თქვენი კითხვა ეხება რაღაცის ხანგრძლივობას, შეგიძლიათ ეს გამოიყენოთ. თქვათ ეს პირობით. ჩვენ ნახეთ ეს ოთხი ტიპის კითხვა, ამ ვიდეოს ამ დავასრულებ და შემდეგ ვიდეოში ვიქნება საუბარი დამატებით ფუნქციებზე, როგორ დავამატოთ ქვესათაურები, როგორ გავაკეთოთ გვერდები, ავტოთუცლაცები და ვიდეოები. ეს იყო სულ, მადლობა ყურადღებისთვის.